თანამედროვე ქალის ერთ-ერთი მოთხოვნა, ანუ ვინ შეიძლება გამოაცხადოს თავი თანამედროვე ადამიანად? იმ ქალმა, რომელსაც აქვს, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობა, ფსიქოლოგიური ჯანმრთელობა, ან ისევ ფსიქოლოგიურს არ ვამბობ, მაპატიეთ კიდევ ფსიქოლოგიური, ემოციონალური და ფიზიკური ჯანმრთელობა უნდა ქონდეს, ათლეტური გარეგნობა უნდა ქონდეს, სპორტული უნდა იყოს, გაწონასწორებული უნდა იყოს. ეს მაშინ არ არის თანამედროვე ქალი, მაპატიეთ რა. ხო, აღარ არის. როგორც მე იქ ვამბობ, თუ მსუქანი ხარ, ინტელიგენტი არ ხარ და თუ აი ეგრე არა. ამაზე არ გაქვთ არაფერი საპასუხო, ანა თუ ხო გახდა, იმიტომ რომ ინტელიგენტი იყო და მიზეზი რა გავაკეთო და მაგას დავუმატებდი კიდე იმას, რომ ინტელიგენტი რომ იყო, იმიტომ გახდა. აი, იმიტომ შეწუხდა ადამიანი. მინდა გითხრათ, რომ იმას გეუბნებით, რომ ის ქალბატონი მე მგონი არ წუხს ამაზე, გაიგეთ? ეს არის ჩემთვის ჰარმონიაში საკუთარ თავთან, როდესაც მსუქანი იყავით. არა, რა თქმა უნდა, ხო და მე იმას ვამბობ, ერთ-ერთი მოთხოვნა თანამედროვე ქალის არის აუცილებლად უნდა იყოს ჰარმონიაში თავის საკუთარ თავთან.